გამარჯობა, მე ვარ ლევანო კროფირიძე, სასცენო სახელი ტენი ვარ ლევი, მუსიკოსი, დიჯეი და CES-ის ხმის ინჟინერიის სტუდენტი. შემოქმედებით პროცესში საკუთარ თავსავს ვღუდავ კონკრეტული ჟანრებით, თუმცა უმეტეს დროს მაინც ჰიპ-ჰოპს ვუთმობ. გასული წლის ზაფხულში მუსიკალური ცოდნის გასაზრდელად და ტექნიკის დასახვეწად გადაუწყვიტე, რომ ხმის ინჟინერია მესწავლა. ამან მივიძგა ჩაუძიებოდი CES-ის ხმის ინჟინერიის კურს და ღია კარისხიდან დაიწყო ჩემი მოგზაურობა ამ სკოლის კედლებში. შეიძლება ითქვას, რომ Creative Education Studio ჩემი მეორე სახლია. აპრილში მე და მემე ჟორდანიამ CES-ის ხმის ინჟინერიის სტუდიაში კოლაბორაციულ ალბომზე დაუწყეთ მუშაობა, რამაც კიდევ უფრო დამაახლოვა ამ ადგილთან. ეს სიახლოვე და სიყვარული ყოველი აქ მოსვლისას უფრო და უფრო იზრდება ჩემში. Peace and love, Danny Ward Lewis.